Ძველი დახეული ტანსაცმელები ბავშვებს და მშობლების ემოციები მძიმე ცხოვრების გამო. შიდა ქართლში ახალი სასწავლო წელი იწყება. Როგორც აღმოჩნდა ჩვენს გარშემო, ჯერ ისევ არიან მოსწავლეები, რომლებიც სკოლაში წასვლას მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო ვერ ახერხებენ. ისინი კი ვინც მიდიან ახალ ტანსაცმელსა და სასკოლო ნივთებს ვერ ყიდულობენ. Სწორედ ასეთი ადამიანების ისტორიებს ჩვენი ჟურნალისტი გაეცნო და დეტალებს რეპორტაჟში მოგიყვებით. Როგორია შენი ოცნებები, სურვილები? Სკოლაში მომივიდე და მოწევი მქონდეს სკოლისთვის. Რა გჭირდება ყველაზე მეტად? ტანსაცმელი, ფანქრები, სახატავი და მეტი არაფერი. ეს პატარა ბიჭი 15 სექტემბერს სკოლაში წასასვლელად ემზადება. თუმცა მისი თანაკლასელებისგან განსხვავებით ვერც ახალ ჩანთას იყიდის და ვერც ახალ ტანსაცმელს ჩაიცვამს. Მის ბედს გაიზიარებს მისივე თანატოლი ძმა, რომელიც არათუ ახალ ტანსაცმელს, არამედ შესაძლოა პირველ სასწავლო დღეს სკოლაში წასვლა შეერს მოუწიოს. მიუხედავად ყველაფრისა, სკოლაში წასვლა ძალიან უხარიათ. Იმედი აქვთ, რომ თანაკლასელებს ნახავენ და ამ ძიმე გაჭირვებას მეგობრები გადაატანინებენ. ეს კი ლუიზა ტუკვაძეა, ამ ბავშვების მარტო ხელა დედა. ადამიანი, რომელიც შვილებს მარტო ყველასგან დამოუკიდებლად დახმარების გარეშე ზრდის. მათ ჯანმრთელობის მძიმე პრობლემები აქვს. მისი მთავარი სურვილი ახლა ის არის, რომ დიდი გაჭირვების ფონზე სიმწრის გაზრდილმა შვილებმა თავი ბედნიერად იგრძნონ. ჩანთებიც აი რაღაც იმით უყიდე რაც ავიღე ხლა სოციალური. მეტი წილი მიმდის პროდუქტში, იმიტომ რომ ბავშვები ცოტა ისეთები არიან, რა ვიცი. იქ ჭამა უნდა რაღაცა უნდა, პურსაც სახში ვზილავ და იმასაც ყიდვა უნდა. იქ ზეთი მინდა, რაღაცა მინდა და მეტი წილი მეხარჯება საჭმეში. იმდენი არ ამჩება, რომ აი ხლა რაღაცა მიყიდა სკოლის, ვერაფერი. აი ვიღაცა რაღაცა თუ მისცემს, ანაჩუქებს, იმით მივიყვან. არაფერი არ აქვს. ბავშვები განიცდიან ამას? კი, როგორ არა, რა თქმა უნდა, სულ მთხოვე რომ ახალი რაღაცა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ არა მაქვს, ვეუნები არა მაქვს. რაც შემიძლია ჩემი იმითა ხარჯებითაც, წინათვეში ლამისა ისე ცუდად ვიყავი ექიმს ხვრიდან, 1000 ლარი დამიჯდა სესხი ავიღე და სესხი ვიკურნალე. ძალიან ცუდად ვიყავი თელი სამი დღე, თბილისში ვიწექი ისე მძიმედ ვიყავი, არც მეგონა თუ გადავრჩებოდი, ძალიან ცუდად ვიყავი. და რაც ვიშოვე და რაც ვისესხე, სულ წამლებში წამივიდა ფული, იმდენი დამიშდა, წამლები ცოტა არ აღებს. ხან ფეხსაცმელი რომ დაეხევათ, ხან ის არა ხო, ძნელი არის, ნერვიულობენ მაგაზეც. რომ დაგიოდი ხოლმე ბაღებში, ვაგროვებდი ფულსა, რომ სახატავები და რვაულები ვიყიდე. იმიტომ რომ მისი შვილები ბედნიერები ყოფილიყვნენ, მუშად ბაღიდან ბაღში იარა. თუმცა ფული მხოლოდ რვეულებისთვის, ჩანთებისთვის, კალმებისთვის და საკანცელარიო სხვა ნივთებისთვის შეაგროვა. დახეული ფეხსაცმელების გამო ანერვიულებული ბავშვების ემოციებზე ბევრჯერ უტირია და ბევრიც უფიქრია. რაც მთავარია, ბავშვები დარწმუნდა, რომ მეორად ზურგჩანთას იგივე ოცნებები მოაქვს, როგორც ახალს. აი ბოლოს როდის უყურეთ ასასვლელები თქვენ შულს? გუშინა მაგალითად ბოდიში თქვენთანა ტრუსიკები უყიდე და ნასკები უყიდე. ეგ იყო მარტო. აი სასკოლოთა. ფეხსაცმელი შარვალი. ფეხსაცმელებს ახლა რა ვიცი, ფეხსაცმელებზე ფიქრობ, ვიცი თუ უყიდო მეთქი მაგას ვიჭახ, ვიცავნი რობ ხო. მარტო რო ჩივით რაზე ფიქრობთ ხოლმე? ბავშვები. საცმელი. ესე ჩასაცმელი რო ქონდეს. თქვენი შვილები ხედავენ ხოლმე რომ ნერვიულობთ? კი. ისინი ნერვიულობენ, წირიან ხოლმე. აი ეს რო უჭით, რომ არ აქვს საშუალება. ამ ძიმე ფონზე სახელმწიფოს უსურობა, რომ ყველაზე კარგად ჩანს, ამბობს ოპოზიცია.
ლეიბორისტული პარტიის წევრი. განმარტავს, რომ დროა მაღალჩინოსნებმა საკუთარ კომფორტზე ზრუნვა შეწყვიტონ და ყველაზე მეტად გვერდში სწორედ გაჭირვებულ ბავშვებს დაუდგნენ. საკუთარი ფუფუნება რომ შეემცირებინათ და ახალთახალი მანქანები არეკიდათ ყოველ მეორე წელს და პრემიები და ახალი ავეჯი და შემდეგ ხალხის ხარჯზე, არამედ ამ თანხის ნაწილი მაინც დაეხარჯათ იგივე ბავშვების დახმარებაზე და მათ მომზადებაზე სასკოლო პერიოდისთვის. დაეხმარება თუ არა სახელმწიფო ამ ბავშვებს? ადგილობრივი ხელისუფლება ჯერ კიდევ დუმს. იმედი რომ მოზარდების სასწავლო წელს ახალი ტასაც მიჩეხდებიან ჯერ კიდევ თქვენი დახმარებით არსებობს.